პირველ რიგში მაინტერესებს აი თქვენ თუ მიიჩნევთ რომ ივანიშვილთან ერთად ოპოზიციის ნაწილია დამნაშავე თქვენი გზავნილი თუ არის მსგავსი იმიტომ რომ დღეს მოვისმინეთ ამ ტიპის განცხადებები ოპოზიციაც არის დამნაშავე რომ ჩავარდა და ანულირებულია როგორც ირაკლი კობახიძე თქვა მიშელის ხელმოწერა დოკუმენტი ჩვენს მაყურებლებს დღევანდელ დღეს დღის ამბავში დღესაც მოხდა თავისთავად ცხადია რომ მე მგონი თავარი დამნაშავე არის ხელისუფლება ეს ვიცით მე მგონი დღეს ოპოზიციას არაფერი არ უხნია გამოვარდა ხელისუფლება და თქვა რომ ხალხივად გავდივარ ხელშეკრულებიდან მაგრამ ახლა ნუ მე მგონი ვერავის ვერ დაგვავიწყდება ის ფაქტი რომ ოპოზიციის ნაწილს ამ დოკუმენტზე ხელი არ აქვს მოწერილი საერთოდ არ მოუწერიათ დღეს ამ ადამიანს და რომ მოეწერა დღევანდელი დღე არ დადგებოდა ანუ არა ეს არ ვიცით დღევანდელი დღე დადგებოდა თუ არ დადგებოდა საბაბადრო ეს არის გამოყენებული ვიცით თუმცა ეს არ არის იმის გარანტია რომ ეს დღე არ დადგებოდა ოპოზიცია რო სხვანაირად მოქცეულიყო თუმცა ოპოზიციას რომელიც დღეს შეშფოთებულია ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ ამ შემთხვევაში სხვა საფუძველი ექნებოდა ხმამაღლა საუბრის თორე ახლა რაც არის რაც მოხდა არც ნაციონალურ მოძრაობას არ აქვს ხელი მოწერილი. ანუ ცუდი დოკუმენტი იყო, ისინი ამბობდნენ და ხელი არ მოაწერეთო. თუმცა ლელო მოაწერა აგერ ხელი, მაგრამ დღეს კობახიძემ ლელოც ახსენა დოკუმენტის. ანუ ისეთ თქმა მითხრა რომ საბაბი არ გამოელაოდა ხო ქართულ ოცნებას, ნებისმიერ საბაბი შეიძლებოდა ქონოდა. ხო? ქართულ ოცნებას საბაბი არ გამოელაოდა, მაგრამ ოპოზიციას ექნებოდა სრულფასოვანი უფლება იმისი რომ ელაპარაკა თუ როგორ ცუდად მოიქცა ხელისუფლება. დღეს ახლა არ არის მორალური უპირატესობა თითქოს დაკარგული, აქ ესე ფიქრობთ? სანამ შენ ხელი არ მოგიწერია დოკუმენტზე საერთოდ, სხვას რო აკრიტიკებ ამ დოკუმენტიდან გამოსვლის გამო. იქნებ შენ დაგიჯერა და შენ მოგბაძა და მადლობა გაქვს სათქმელი რომ შენ დაგიჯერეს, იმიტომ რომ შენ სხვა არ მოგიწერია ხელი. ანუ ცუდი იყო, იძახტი რომ ეს ცუდი იყო, ხელისუფლებას აწყობდა და ასე შემდეგ. სანამ ეს აკითხები მოგვარებული არა გაქვს. ამ დოკუმენტთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობა ან შესვლის ან გამოსვლის აკითხს რატო იხილავს? ნაციონალური მოძრაობა ხო პარლამენტში ამ დოკუმენტის საფუძველზე არ შემოსულა. ის ხო სხვა რაღაცის გამო შემოვიდა პარლამენტში. ახლა რატო დგება ნაციონალური მოძრაობის შესვლის ან გამოსვლის აკითხი? ისინი ამ შარმეშელის დოკუმენტს არ ეთანხმებოდნენ, ქოცურს ეძახდნენ. ანუ დღეს რა შეიცვალა მაშინ ქართული ოცნებისთვის? ლოგიკურად ჩდება ეს კი აქამდე სხვა ეს პერიოდი არ ჰქონდა ხელი მოწერილი ამ დოკუმენტებს. დღეს რატო გაახსენდა ქართულ ოცნებას რომ ხელი არ მოუწერია? იქიდან გამომდინარე არა ნაცხოვრებას რომ ხელი არ მოუწერია ეს საბაბია დღეს ცხადია, მაგრამ ქართულ ოცნებას გაახსენდა ამიტომ რომ მოუვიდა რეიტინგის შედეგები და ფაქტობრივად ნუ ჩემი აზრით ჩვენ ეს სიტუაცია არის საჩუქარი ოპოზიციისთვის, რაც ქართულმა მთავრობამ გააკეთა ქართულმა ოცნებამ. ამაზე უკეთ ეს საჩუქარს წესით ოპოზიცია რომელიც მოწინააღმდეგის შეცნობებს იყენებს ვერ ინატრებდა. უბრალოდ პრობლემა მაშინ მდგომარეობს რომ ოპოზიცია დღესაც კი არასწორ მიმართულებაზე დგას, არასწორ ამის ამბობს და შესაბამისად შანსის კიდევ ერთხელ აძლევს ხელისუფლებას რომ გამარჯვებული გამოვიდეს ამ ბრძოლიდან. თორე აი წარმოიდგინეს შუა ბრძოლაში ხელისუფლებამ რომელიც შარმიშელის დოკუმენტით ამაყობდა და სხვას აბრალებდა რომ ისინი არიან არაევროპელები და ასე შემდეგ უცბად გამოაცხადა რომ მე გავდივარ ამ შეთანხმებიდან. რითაც აჩვენა მთავარი სისუსტე. წარმოიდგინეთ ჩვენ აქამდე ხალხი ფიქრობდა რომ ქართული ოცნება არის უძლეველი ძალა, ისინი უპრობლემოდ აიღებენ 53%-ს და ასე შემდეგ. და აჩვენა რომ პრობლემა აქვს აქ რომ ვერ იღებს, ანუ აღმოჩნდა რომ ვერ იღებს, ანუ შარზე ხო არ იქნებოდა ძალით. ამიტომ მას დაჭირდა ახალი ფანდის მოფიქრება, რომ სიტყვაზე ადამიანებს გაუქროს რწმენა რომ რამე შეიძლება ამ ქვეყანაში, ცოტა ადამიანი მივიდეს არჩევნებზე და 53%-ზე მეტი აიღოს ხელისუფლებამ და თქვას რომ აი რა გინდათ 53-ზე ნაკლები რომ ყოფილიყო, ჩვენ ამას მაინც ჩავატარებდით. მაგრამ მთელი იმედი იქნება იმაზე რომ ადამიანებს იმედი გაუცხრდება და არჩევნებზე არ მივლენ. ეს არის სტრატეგია ქართული ოცნების, მაგრამ ეს არის ჩემი აზრით მცდარი სტრატეგია. ქართულ ოცნებამ შეცდომა დაუშვა. როგორი პროცენტიც არ უნდა ქონოდა მას, ეგეთი სისუსტის ჩვენებით უფრო მეტი წააგო, იმიტომ ყველასთვის გასაგებია, რომ ქართული ოცნება 53%-ს ვერ იღებდა. აი ეს ვიცით, ანუ ჩვენ ახლა არჩევნებს ამ წუთას ჩვენს თავში არსებობს ინფორმაცია, რომ ქართულმა ოცნებამ აღიარა, რომ 53%-ს ვერ იღებდა. ამიტომ გააკეთა ეს, ამიტომ წავიდა მის მიერ ხელმოწერილი დოკუმენტის რომლითაც ამაყობდა დარღვევაზე. ეს ვიცით ოპოზიცია. და ამის გამოყენების ნაცვლად ვაკეთებთ იმას, რასაც ფიქრობს ქართული ოცნება და წირას არ აქვს ეს გათვლილი. ის ძალიან სწორხაზოვან თამაშზე ოპოზიციის მხრიდან მიჩვეულია და ფიქრობს რომ ოპოზიცია გაიქცევა, გაბრაზდება ისევ რაღაცაზე, ბოიკოტს გამოაცხადებს და გაიქცევა და ეს უნდათ. გესმით? ოპოზიცია ის ხალხი რომელიც არ არიან პარლამენტის წევრები სხვადასხვა მიზეზების გამო, დანარჩენ ოპოზიციას მოუწოდებენ პარლამენტიდან გამოდითო.
და ეს უნდა ქართულ ოცნებას, ჩემი აზრით. Нацпозробас ჯერ საერთოდ პოზიცია არ გამოუხატია, რა ცალკე პრობლემა. ამ ხელა პარტიას თავარ ოპოზიციურ ძალას. ყელი დღე მოცა. კონსულტაციებს გავდივართ. არა, მე ის ყველა გავდივართ კონსულტაციებს. არა, კონსულტაციებს ყველა გავდივართ, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას პოზიცია არ უნდა ქონდეს, პოზიცია. რას ვაკეთებ ამ დროს? ჩამოყალიბებული პოზიცია ყველას მოუწოდებენ რაღაცისკენ. Нацпозробис სახელი თან თვითონ нацпозроба. მაგრამ პოზიცია არ შევდივარ, არ გავდივარ, არ რამეს ვაკეთებ. რამე შეიცვალა დღეს, ხო არ ყოფილა არაფერი. არც ჩემთვის არაფერი არ იცვლება, ხო არ ყოფილა. კიდე რაღაცა შიდა დაალაგებები რომ სხვას რაღაცნაირად სხვას დააბრალონ რამე. ამის ნაცვლად, აი ამ ყველაფერი მაიმუნობების ნაცვლად. სხვა რამეა გასაკეთებელი საერთოდ. Თუ ჩვენ გვინდა ქართული ოცნების სამშობლოს გასაკეთებელი, აი რა უნდა რა პასუხი უნდა გასცეს ოპოზიციამ და ერთიანობას რამდენად აქვს მნიშვნელობა ახლა ოპოზიციურ ერთობას და თქვენი როლი როგორი იქნება ამ ერთობაში? ოპოზიციის ერთობას უაზრობა საქმის კეთებაში არნაირი აზრი არ გააჩნია. თუ ოპოზიცია აზრიან საქმეს გააკეთებს, მაშინ ერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად, რას გულისხმობ აზრიან საქმეში? გაქცევის ნაცვლად, თუ გაქცევაში ვართ ერთიანები და მოუწოდებთ რომ ყველა გავიქცეთ ოპოზიცია და ხოცები მარტო დავტოვოთ პარლამენტში, ამას აზრი არ გააჩნია. მაგრამ წარმოიდგინეთ რომ ეს ხო ყველასთვის ხადია რომ ქართულ ოცნებამ სისუსტე გამოავლინა. ახლა რომ ოპოზიცია ადგეს და შევიდეს პარლამენტში იმ დოზით როგორც არასოდეს არ ყოფილა. ვისაც ხელი აქვს მოსაწერი ხელი მოაწეროს ამ დოკუმენტს. შევიდეს პარლამენტში. იყოს ამ იდეის, შარმიშელის დოკუმენტის და ზოგადად საქართველოს ევროპული მომავლის იდეის გულშემატკივარი, რომელსაც ექნება მხარდაჭერა როგორც ფასილიტატორებისგან, ასევე ჩვენი მედიატორებისგან. ფიზიკურად ქართული ოცნება განდევნოს დასავლური ასპარეზიდან და ქართული ოცნება არჩევნებზე მიიყვანოს როგორც ანტიდასავლური პარტია. თვითონ ჩაიდოს ჯიბეში დასავლელის პორტფელი და როცა საპარლამენტო სხდომები დაიწყება, გამოიყენოს სრული უფლებამოსილება, რომელიც აქვს რეგლამენტით. მაგალითად, ქართულ ოცნებას ერთ განხილვაზე გააქვს რამდენიმე ათეული კანონი. ყველა პარლამენტის წევრს თითოეულ კანონზე აქვს უფლება დასვას შეკითხვა, დააზუსტოს შეკითხვა, გამოთქვას აზრი, გამოთქვას აზრი ტრიბუნიდან. აი ეს უფლებები აქვს ფრაქციებს და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ, რომ ეს წუთები რო გამოიყენოს ოპოზიციამ და უბრალოდ მთელი ეს წუთები კანონპროექტების კრიტიკაზე კი არ დახარჯოს მხოლოდ, არამედ ქართული ოცნების კრიტიკაზე და იმაზე, რომ მოუწოდოს ადამიანებს არჩევნებზე მოსვლა, რომ ქართულმა ოცნებამ 53% ვერ აიღოს და მოუწოდოს ის, რომ ქართულმა ოცნებამ 53%-ზე აღარ არის დამოკიდებული. არა, ეს სხვა რამეა, ეს დღეს ჩვენ გაქრავ ადამიანები არჩევნების კონტურები. ეს იმიტომ რომ ქართულ ოცნებას უნდა რომ თქვენ დაიჯეროთ და ხალხმა დაიჯეროს რომ ეს გაქრა. თუ ქართულ ოცნებას ვერ აიღო, ზოზე არ უნდა დავიჯერო ბატონო. ქართულ ოცნებამ თუ ვერ აიღო 53%. ადამიანების თავში არის ეს დაპირება. მათ კეთილ ნებაზეა დამოკიდებული. ეს გითხრეს დღეს ჩვენ და ანუ როგორი იქნება მათი ნება, ხო ვიცით მეც და თქვენც. თქვენ ახლა უიმედობას თესავთ. ისევე როგორც ამას თესავთ ოპოზიცია. მე ვისმენ ირაკლი კობახიძეს და ლოგიკურად. მე ვისმენ უიმედობას თესავთ. უიმედობას თესავთ. ანუ ჩემი აზრით ეს უიმედობის თესვის ნაცვლად ადამიანები უნდა გაამხნევ. ბატონო იაკო, დღეს მოვისმინეთ განცხადებას, სადაც გვითხრეს, რომ მათ კეთილნებაზე იქნება დამოკიდებული და ეს განცხადება მოვისმინეთ ქართული ოცნების ლიდერისგან ირაკლი კობახიძესგან და თქვენ ახლა მემეუბნებით, რომ ევთესავ უიმედობას და ცოტა უცნაურად შეხერს ეს. ხო რა, დაგიჯერებიათ ირაკლი კობახიძესგან ეს რო დაიჯერეთ? ანუ ეს ხო არ არის მთავარი ამბავი, რა სიტყვის ირაკლი კობახიძე. მთავარი ამბავი არის ქართულმა ოცნებამ ვერ აიღოს 53%. და ის შეთანხმება, რომელსაც ხელი მოაწერა და რომელიც ნებისმიერი ქართველის თავში არსებობს ახლა, ფაქტობრივად წარმატებული არ აღმოჩნდა. გაამხნევოთ საზოგადოება და უნდა დავასრულო რეკლამაზე. არა, დავახნაო კი რა, მინდა რომ აზრი შემოვიტანო რაღაცნაირად, რომ ქართული ოცნების მიზანი არის 53%-ზე მეტი აიღოს, რომელსაც ვერ იღებდა ამ ჩარევის გარეშე, რომ ადამიანებისთვის იმედი არ გაეკრო. ამიტომ ადამიანებს უქრობს იმედს, რომ არაფერი არ შეიცვლება, რასაც ახლა თქვენ წაკეთებთ. არაფერი არ შეიცვლება, ყველაფერი ისე გაგრძელდება როგორც არის. აი კობახიძე მე თქვა. მაგრამ თუ 53% აიღო, იტყვის რომ 53 რო ვერ ამეღო, მე ჩავატარებდი არჩევნებსო. ამიტომ 53%-ზე ნაკლები უნდა აიღოს ქართულმა ოცნებამ. და თუ ეს ასე მოხდა, ყოველგვარი საფუძველი ჩნდება იმისი, რომ მოითხოვო ხელახალი არჩევნები. მიუხედავად იმისა, დღეს რა თქვა კობახიძემ. აი ამის ხალხს ვთქვი ამდენ ხანია. კი ბატონო, ნუ ჩემთვის ცოტა უცნაურია, ანუ მოთხოვნის უფლება ბუნებრივია დღესაც გვაქვს და ხვალ და ყოველთვის ვითხოვდეთ სხვადასხვა რაღაცებს, ერთია რას ვითხოვთ და მეორეა რას ასრულებს და რა დანაპირებს ასრულებს და როგორი არის ქართული ოცნების ქცევის ლოგიკა აი ამ ნაწილში, დანაპირების შესრულების ნაწილში. დიდი მადლობა რომ იღებდით მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში.